აუ რა დამრჩა. ფიზიკა ჩავაბარე. ქიმია ჩავაბარე. აუ ინგლისური ჩემი. ოპა! გალიო გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. უნივერსიტეტის მეექვსე კორპუსია, ხო? ეცით რა არის? მაინტერესებს გამოცდა ინგლისურის რომელზე იწყება? 12-დან 6-მდეა. ეცით რა არის? შენობაში ბომბი არის. ძალიან დიდი დამონტაჟებული. თუ ანდღულაძეს არ დაუწერთ ნიშანს, სამიანს მაინც რა აფეთქდება ეს ბომბი. ვინა ვარ და თქვენი კეთილის მსურველი. ინგლისურიც ჩაბარდა. რა დამრჩა კიდე რა? პრინციპში ეს თვეს ეს სემესტრი всё რა. აუ, თამუნას დაურეკავ, მაგას შემოვევლე. მაგას შემოვევლე. თამუნას დაურეკავ, ნეტა სახლშია, ეს სიყვარული ეკა. ოპა. თამუნა როგორ ახარ? შენგენ ალიო? თამუნას თხოვეთ. თამუნა ვარ. ალიო, თამუნა შენ ახარ? ხო, მე ვარ. ვა, შენ გენაცვალე ძვირფასო. როგორ ახარ, შენ შემოგევლე? რა ვიცი, პახპელიაზე ვარ, მისკდება თავი ისე. შენ შემოგევლე, ჯიგარი ხარ. მისმინე თამ? ხო. კინოში არ წავიდე, შენ შემოგევლე შენ. ეხლა ხაშზე მივდივარ და არახს დავაყოლებ. და თუ გამოვრავი, თუ გამოვკეთი, პატარა წავიდე თუ არა და ასე როგორ წამოვიდე. თამუნა! უი, დედა ჩემი მიძახის და მერე დავირეკე. აი. ეზა. აუ, ნიკუშა სად არის ამდენი ხანი დო? ნიკუშა სად არის? ალიო ნიკუშ! ხო. ბიჭო, სად ახარ? გელოდები რა, მოდი რა. ბიჭო, აქა ვარ, სად ვიქნები? სადაც მითხარი იქა ვარ. გელოდები ავტომატებთან ახარ, სად ახარ? ავტომატებთან ვარ, დგავარ აქა, რამდენი ხანია უკვე რა? ავტომატებთან ვარ, კაი ხანია, სად ახარ? ბიჭო, სად ახარ, აბა? აქა ვარ, აქ დგავარ. ვა, აქ ხარ ჩემი. რა ვახარ? რა ვიცი, შენ რა შე. ბიჭო, რა ქენი შენ? ბიჭო და მიშა. მომისმინე და გამოცდის რა ქენი ჩააბარე? ბიჭო, ჩავაბარე, იასნა, აბა რა ვქენი? ხო, ჯიგარი ხა, მაშინ ამოდი რა საღამოს და ჩავარტყათ რა. გამოვალ, ხარაშო, ჯიგარ, დავაი ძმაო. დავაი ძმაო, კარგად იყავი, დავაი, აბა. მიშაც გამოვა. ეხა ვის დაურეკო ახ ჩემ. ბექას დაბადების დღეა, ბექუსიასი, მაგას ვენაცვალე. ალო. ობე გილოცავ ძმაო, გილოცავ დაბადების დღეს მრავალს დაესწარი. ხო, კი, ლევანიც აქ არის, კი. კი, ლევანიც აქ არის. მიულოცე, მოდი. აჰა. ხო, კი, რეზო ამ წუთში მოდის. ახლა მოდი, მეც ერთ. რეზო, დალევ. თუ არ დალევ, საწლდალია რა გიყვა. ხო, კაი, მოდი ჩვენ დავლიოთ. ერთი წამი შენ მომისმინე. ერთი წამი ვახტაგურე. ამ ერთი წამი, აი რა იყო? გაჩერდი, შენ არ გეუნები, შენ გაჩერდი. ხო, კაი, დავლიოთ ამ წუთში ვახტაგურეთ. თქვენ დალიეთ და მოვალ მე ახლავე. ბიძია დამეხმარე. ბიძია დამეხმარე, ბიძია. უკან ბიძია. დამეხმარე, ხურდა ბიძია გეხვეწე. დამეხმარე. უი, მადლობა. უი, ჩამეყლაპა ბიძია. ჩამეყლაპა ბიძია. კიდე დამეხმარე ბიძია. უი, მადლობა. მადლობა ბიძია, გაი. გამარჯობა. გამარჯობა. ოი, უკაცრავად ხურდა ხო არა გაქვთ თქვენ? აი, ხურდა ხო არა გაქვთ? აი, დიდი მადლობა. მადლობა. ოი, ჩაყლაპა. ჩაყლაპა. კიდე ხო არა გაქვთ? აი, დიდი მადლობა. აი. წამი. ჩამოვაგდეთ ყო. აჰა. აი, კიდე ჩაყლაპა. კიდე ჩაყლაპა. ვახ, კიდე ჩაყლაპა. ხო არა გაქვთ, მომეცით. სულ მომეცით სულ რაც აგაქვთ. მომეცით. აი, აი. ხო, რა ვიცი მე. ჩაყლაპა კიდე? ხო. ბოდიში, დავრბეჩქარება, დავრეკა უცბადო ერთ წამში დავრეკავ და მე ხას არ გაგასცემ. დიახ. დავრეკავ და მე თქვენ დარეკეთ. მე დიდი ხანი ხო იცი. დიახ. ბოდიში. დავრეკავ, მე მეტი არაფერი არ მინდა რაც. კი ბატონო, დარეკეთ. კაი კაცი ჩახარ შენ. ბარემ ხურდად ჩამიდე, ბარემ. ხო. აგა შენა. შოთიკოსთან ვრეკავ, საქმე ხო. დავრეკავ და მე თქვენ დარეკეთ. კი ბატონო, ხო, იმიტომ. ხო, შოთიკო რა ნომერია, შოთიკო 20 არა, შოთიკოსი არ არის ეს. შოთიკოს ნომერი არ იცი შენ? არ ვიცი ეს ნომერი და მეჩქარება მეც დამარეკინეთ. ბატონო, რა გამეკიდე, რა მეჩქარება, რა ჩემი ბრალია, ტელეფონის ნომრები შენ არ იცი, არაფერი შენ არ იცი, კაცო. მე მობრალებ, კიდე რაღაც კაცო. ხო. მასალებ დავრეკავ და ვა, მე ვიცი ვინ მიშველის. შამილის, მაგრამ შამილის ნომერი მიწერია სადღაც, მაგრამ აჰა, ხო, აი აქ მიწერია, მე მგონი. ეს არის. შანსი არა რომ შეცდე. დანარჩენი იცის იმან თვითონ. შამილი გამარჯობა. რისთვის გაწუხებ ახლა ჩემო შამილი? ფული მჭირდება $100 სასწრაფოდ მინდა, $100 მეტი არა. ა? აა, ცოლსა აქვს. ხო და დაურეგებ, ვთხოვ კაცო, მე შენ თუ გერიდება მე ვთხოვ. აა. გამარჯობა ჟუჟუნა. როგორ ხარ? ხო, გენაცა. ფული მინდა, გოგო სასწრაფოდ $100 ეხლა რო არ ეშოვა, არ ვიგაკაკაკ. საქმეს უშუნდა, სასწრაფოდ ჭირდება $100 უშუნდა. ა? უი, ბაბუა შენს მიეცი? კაი, დამალაპარაკე, ამბაკო ბაბუა დამალაპარაკე. გამარჯობა ამბაკო. რა ხარ თუ იცი რა ხარ? შენ მომისმინე რა, უნდა მიშველო ახლა $100 რო არ მიშველო შეიძლება მოვკვდე. ხო და რაღაცა უნდა მიშველო. შვილიშვილს ჩაუგდე ყულაბაში? რას მელაპარაკები? დამალაპარაკე, რაც დამალაპარაკე. ოი, არის მაგრამ მაზუქია. მიზუქია, ყულაბაშიო, მაზუქიო, $100 ყულაბაშიო. გატეხე და მომეცი მე. მათხოვე დაგიბრუნია მაზუქი. ვაუ. აბა გაბუწე, გაღეთაბასები მათოქი ეს საერთოდ. რა ვქნა კაცო ახლა რა ვქნა კაცო, სად ვიშოვო $100? შენ ხო არა გაქვს? რა კაცი ხარ, ვერაფერში ვერ გამოგიყენებს მე ადამიანი. ალო? სახანძროა? დიახ. დიახ, ჩემი სახლი იწვის. იწვის რა, დაიწვებოდა უკვე და აღარ ინერვიულობ თქვენ. თქვენ მაგიტო დავრეკე, კარგად.